დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი ბოლო სტუმარი ანალიტიკოსი არჩილ გამზარდია, საზოგადოებრივი კომუნიკაციების მართვის სპეციალისტი. მადლობა არჩილ გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდი ვისაუბროთ საზოგადოებრივ განწყობებზე არჩევნებამდე, ორთანახევრით ადრე. დავიხმაროთ კი ბატონო, აირაის კვლევები, ამაზეც ვისაუბროთ, თუმცა მოდით ჯერ აირაის კვლევებისგან დამოუკიდებლად დაგისვავ კითხვას და მე შეგვიძლია ამ ციფრებზეც ვისაუბროთ, რაც ამ კვლევებში ჩანს. თუმცა თქვით წინა ბლოკშიც რა ცოტა უცნაურია, ანუ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აქვს პრობლემები ეკონომიკის, არ ვიცი, თვლიან რომ ეკონომიკა წლებია უკან მიდის, უმუშევრობა აწუხებს ყველას, თუმცა მაინც თვლიან რომ პანდემიას კარგად გაართვა ხელისუფლებამ თავი, თუმცა იქვე ამბობენ რომ აი ეკონომიკურ ნაწილს და ეკონომიკურ შედეგებს მაინდამაინც კარგად ვერ გაართვა თავი. ანუ ცოტა წინააღმდეგობრივი რაღაცები არის ამ კვლევებში, ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ პრინციპში ადვილი არ არის ადამიანებმა მწყობრად ჩამოაყალიბონ, ხოლმე მეც მიჭირს ხოლმე მწყობრად ჩემი აზრების ჩამოყალიბება ხშირად, მიუხედავად იმისა, რომ დემაგოგი მაგალითად მიწოდეს წინა ბლოკში, პირველ ბლოკში. მოკლედ, მოდი ვისაუბროთ იმაზე, ჯერ მოდი პოლიტიკურ სპექტზე ვისაუბროთ. რაღაცნაირი შეთანხმება, თვითგამორკვევის, ერთმანეთის მოთელვის, თუ რაღაც პერიოდი იყო ხო ბოლო პერიოდში, მაჟორიტარებზე ჭიდაობის და ბოლოს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ალბათ ადევნებ ხო თვალს. აი ამ პროცესს როგორ შეაფასებ, ოპოზიციური სპექტრის მიმართ შეფასებები ხანდახან არის ხოლმე ძალიან დრამატული, რომ აი ეს რა ოპოზიცია ყავს და ეს რა უბედურებაა და აი ბიზნესმენიშვილს მოიგებს ინტერესი ოპოზიცია ერთმანეთთან დაპირისპირებული და ასე შემდეგ, თუმცა მეორეს მხრივ არის მოსაზრება, რომ არც ეს დრამატულია ეს ამბავი და არის არჩევანი, არის მრავალფეროვნება და აფერის ცუდი არ ხდება. რაც შეეხება ოპოზიციის რაობას, ნინო, როგორი მოთხოვნილებაც გვაქვს პროდუქტზე, იმას ვაქცევთ ყურადღებას. ეთერში სხვადასხვა არხზე უამრავი ადამიანი ჩნდება, ხო? საზოგადოების აქტივობა, საზოგადოების ინტერესი, რომელიღაცა ერთის კერმიდის, რომელიღაცა მეორის კერმიდის, ამიტომ ვისაც გამოვარჩევთ ხოლმე საზოგადოება მთლიანობაში, ის არის აქტიური, მას აქვს მეტი პერსპექტივა. ანუ მოდი ძალიან ხშირად ხოლმე მაინც და მაინც თავად გასაყიდ პროდუქტს, ასე ვთქვათ, პოლიტიკოს კი არ დავაბრალოთ, ჩვენს არჩევანსაც დავაბრალოთ, ვისე გვაქვს ხოლმე ყურადღება მიქცეული და ძალიან ხშირად ჩვენ საინტერესო სახეებს, ესე გვერდს აუვლით ხოლმე და გაცვეთილ სახეებზე ვრჩევთ, ლაპარაკობთ. მედიას გულის ხმობ თუ? არა, არა, საზოგადოებას. საზოგადოების ნაწილი მედიაცაა, მარჩო, მაგრამ მოდი ვაღიაროთ, რომ მედიაში შენ ციყავი წამყვანი ხო და ხშირად შეიძლება არ მოვიწვიოთ ძალიან კვალიფიციური ადამიანი, რომელიც არის აბსოლუტურად უცნობი, იმიტომ რომ უცნობ ადამიანებს მედია მაინც ერიდება და თუ შემოყვავს ვცდილობთ, რომ აი ეს რაღაცაა შემოვიყვანოთ. ხო, აი ამის ცოტათი დაנגრევას მე ვცდილობ, ამიტომ ეძახნე ხოლმე, რომ არ არის მე ყურება. საზოგადოებრივი მაუწყებელი გავს გახსნილიო იმ ტელევიზიაში, სადაც მუშაობდი, მაგრამ ნუ ამასაც აქვს რაღაც ხერხი. საზოგადოება უყურებს ეგრეთ წოდებულ უცნობილ სახეებს. მაგალითად დასვამი მორცნობილ ადამიანს, რაღაც ესეთი თამაშის ფორმა შეიძლება შეარჩიო და აქაც ძალიან ბევრი სახე გამოშდა პირველად ამ არხზე, რომელიც მე გახდა აქტუალური საზოგადოებაში. ამიტომ ამას აქვს, მაგრამ თვითონ ამომრჩეველების უყურეს, თვითონ ამომრჩეველს ვინ აინტერესებს, ესეც მნიშვნელოვანი თემა არის და ამიტომ ის რაც ოპოზიციისგან მივიღეთ, რომ პროგნოზირებადი იყო, როდის ვამბობდით, როგორც კი ეს ლაპარაკი დაიწყო გაერთიანებული ოპოზიციის ერთიან კანდიდატზე ამ ეთერშიც და მე სხვაგან მედიაშიც არერთხელ ამბობდი, რომ ეს არ მოხდება. როგორც კი ლაპარაკი წავა კვოტებზე, განაწილებაზე, ის დაიშლება და მეორე მხრივ პოლიტიკური კულტურის თვალსაზრისითაც ესეთი ამორფული ერთიანი კანდიდატი შეიძლება ეფექტური იყოს, თქვა, ძალაუფლების დასამარცხებლად სადღაც სხვა ვითარებაში, მაგრამ პოლიტიკური განვითარების თვალსაზრისით არ არის კარგი, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება, რომ კონკურენცია გვჭირდება. კონკურენცია გვჭირდება და ეს რაღაცა უცნაურად შეთანხმებული რაღაცა მონოპოლიის შექმნა კანდიდატისგან არ არის. არ გამოვიდა. ეხლა რაღაც შერეული მოდელი გვაქვს პარლამენტის, როგორც შერეული მოდელის გვაქვს, ისე გვაქვს რაღაც განლაგება, ხო, პოლიტიკურ ძალების. მოდი რაღაცნაირად შევაფასოთ. აი ლელომ დღეს წამოაყენა 25 ოლქში 30-დან და აი დღეს ანიმ თქვა ახლა რომ 30-ვეში წამოაყენებს ლელო. ანუ არ იქნება რაღაცა ანგარიშ გაწევა რომელიმე ოლქში, ხო? ეს როგორ შეიძლება აღვქვათ, უფრო თვითდამკვიდრეების აქტია? ყველა პარტია არის როგორც კონკურენტი ხელისუფლების, ასევე ერთმანეთის. ეს ჩვეულებრივი პროცესი არის, შესაბამისად თითოეული პარტია პოზიციონირებს თავის ფარგლებში.
თუ ერთმანეთის ფარგლებში და ერთმანეთთან შედარებით იქნებიან წარმოდგენილები და ერთმანეთთან მიმართებაში ერთად ერთობლივად, ხო? იქ თავის პოზიციონირება ხრება, იმიტომ რომ მსგავსები იმას, ვისაც ხარს უჭერ. ის კი არა, მე აი ერთ წინა არჩევნებს რაღაცა შუალედური არჩევნები რო იყო ხოლმე სხვადასხვა რაიონში, ერთხელ მახსოვს გირჩევა თქვა ის, რომ ჩვენ არავის არ დაუჭერთ ხარსო და ჩვენ მომჩემო თავად გადაწყვიტოსო ჩვენ არ დავმირცემ თუ გზავნილსო და მაშინ ოპოზიციამ ჩავდღეს ჩააგდო გირჩი და ჩემთვის ეს იყო ძალიან გონივრული შეფასება იმისი რომ ისინი თავის ამჩაზე პოზიციონირებენ რატო გადაამისამართონ ანუ მე რომ პროდუქტი არ მაქვს დღეს ჭიქაწვალი გასაყიდა და გითხრა გვერდით მაღაზიაში ჩემ კონკურენტთან შედი და იქ შეიძინე თუმცა დღეს ხო ცოტა არაორდინარული ვითარება ეს არჩევნები ხო არაორდინარული ვითარება იმ თვალსაზრისით რომ ეს 30 მაჟორიტარი დაგვრჩა მაინც ხო ვერ გამოვტყუეთ ეს 30 მაჟორიტარი არის ხელისუფლებისათვის ეს 20 ხო მესმის და ამიტომ თავარია რომ ივანიშვილის არ იყოს თორემ თვითონ ოპოზიციურ ძალებში ძალთა განლაგებას და იქ რაღაც პროცენტულობას დიდად ვერ შეცვლის პარლამენტში ვინით ხო? ვერა. ეს 30 მაჟორიტარის პროპორცია რატო შეთანხმდა თავის დროზე ხელისუფლება რატო დათანხმდა ამ ანგარიშს რომ თავისთვის დაბევებული ყავდეს პროპორციულში ვთქვა უარესი გეგმის შემთხვევაში და ამიტომ ოპოზიციისთვის უფრო მე მგონი დასაშვები იყო ეს რაღაცა სიმბოლური აქტი რომ აი შეთანხმებულიყვნენ ერთ კანდიდატზე და გირჩიც დღეს სულ სხვანაირად ლაპარაკობს ხო აი ზურა ჯაფარიძე ამბობს რომ კარგი იქნება თუ თქვა ქართული ოცნება კი არა და ნაციონალური მოძრაობა დაელაპარაკა თავის ამჩევლს რომ ხარ დაუჭირონ გირც იგივე ევროპული საქართველოს დღეს ბევრი სხვანაირად ლაპარაკობს. არ ვიცი მე საერთოდ ოპოზიციის ენერგია რატო დაიხარჯა ასეთი დოზით მაჟორიტარებზე, როდესაც პერსპექტივა მაჟორიტარულ არჩევნებში მანდატების წარმოების ძალიან დაბალი არის. არ ვიცი რატო იხარჯება ამდენი ენერგია ამაზე. რაღაც მომენტში. ანუ არ უნდა იბრძოლონ მაჟორიტარებისთვის. უნდა იბრძოლონ მაშინ ის რომ ამასობაში მეტად სახე არ დაკარგონ თვითონაც შეცდომები არ დაუშვან რაღაცა. დაუშვეს. კარგი სლამდა იყოს. ავიღოთ რიგითი ამჩეველი ნებისმიერ და ვკითხოთ რა გარკვი ამ ყველაფრიდან. აი მე და შენც რომ საუბრობთ, მე თეორიული პასაჟი თუ არ შემოვიტანე, პრაქტიკული სურათის ახსნა ისეც გამიჭirdება. არათუ თქვა საშუალო სტატისტიკურმა ამჩეველმა ამ ყველაფრიდან გაარკვა. ჯერჯერობით ვერ გაიგო ვინ არის თქვა ოპოზიციის ერთიან კანდიდატს ეფექტი ექნებოდა იმ შემთხვევაში. თუ იქნებოდა ერთადერთი და ყველა ეტყოდა ყველა პარტია რომ იცი რა მოგწონს არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ოპოზიციის კანდიდატი და ეს ერთხელ რომ იყოს დაუჭირე მხარი, მაგრამ ეგ არ გამოვიდა. ანუ არის ალტერნატიული კანდიდატები უკვე და მე უკვე იქნება შეფასება მომწონს არ მომწონს, ხო? მე მიმაჩნია არა ოპოზიცია. იქნებ ჯობდეს რომ მართლა ბევრმა დააყენოს და და ჯობია რომ რაღაცა პოზიციონირების საშუალება გქონდეთ რომ იქ იქნება რაღაცა დებატები რაღაცები და ახალ სახეებს მიეცეთ საშუალება რომ ადამიანებმა ისაუბრონ და ახალ-ახალი სახეები იქნება გამოჩნდნენ ამ მაჟორიტარული არჩევნებში. ეს არ არის საშიში ექსპერიმენტი, აი ევროპული საქართველოს თეორია იყო ასეთი რომ პირველი ტურის ეფექტი უნდა გამოვიყენოთ იმ თვალსაზრისით რომ რამდენიმე მაჟორიტარი მაინც უნდა წააგოს ოცნებამ პირველ ტურში რომ მე გადაწყდეს სიტუაცია ფსიქოლოგიურად გადაწყდეს და სიტუაცია და მეორე ტურები ვეღარ მოიგოს ივანიშვილმა, სადაც იქნება მეორე ტური. ეს არ არის. ეს არ არის არსებითი. ეს თეორიულად არის, მაგრამ ახლა მიხედავს რომ ეს პრაქტიკოსმა პოლიტიკოსებმა თქვეს, ჩემგან რა თქვა პოლიტოლოგისგან განსხვავებით, ხო? მე მაინც გქონია რომ ეს პრაქტიკულ შემთხვევაში შეუძლებელია. ამ შემთხვევაში და იცი რატომ მომენტ წეგანო ახსენი ასეთი ფრაზა ზედმეტად დიდი ენერგიის დახარჯვა თქო ამაზე. ანუ ეს ენერგია, პოლიტიკური ენერგია, ოპოზიციის წორება, აქცენტები, ღირს თუ არა ეს 2 და 3 მანდატი, რომელიც არავინ იცი საერთოდ გაიმეტებ, რა თქვა, წავა თუ არა ოპოზიციაში. მე ვეჭვობ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სადღაც-სადღაც საინტერესო სახეები იყოს, აგერ დღესაც ნახეთ ჩვენ ლელომ წარადგინა ახალი, ასე ვთქვათ, კანდიდატები. ჩემთვის საინტერესო მრავალი სახე იყო. ლელო ახერხებს იმას, რომ გახდეს ის, რაც მას ჰქონდა ჩაფიქრებული ალტერნატიული ცენტრი. ალტერნატიული ცენტრი თეორიულადაც ნინო ვერ ჩამოყალიბდება ჯერჯერობით, იმიტომ რომ მომხმარებელი არ არის მზად ალტერნატიული ცენტრისთვის. ეს არის სამომხმარებელი. სარდა თითქოს სუ არის ხოლმე გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, რომელსაც რაღაცა ახალი უნდა და რაღაც განსხვავება და კლუბშიც ძალიან ბევრი ამბობს ხოლმე, რომ აი მათ შეხედულებებს არც ერთი პარტია არ შეესაბამება და მოთხოვნა არის ამ პროდუქტზე. ეს არის რომ გადაუწყვეტელი ამომრჩევლისთვის კი არ შეიძლება შეიქმნას ახალი ცენტრი. გადაწყვეტილი ამომრჩევლისათვის, რომელიც უბრალოდ არც ერთის მომხრე არ არის, მაგრამ თავის თავში გადაწყვეტილია რა უნდა. როდესაც ამომრჩეველმა
არიცის რა უნდა. Ну, არა, გადაუწყვეტელში გულისხმობ იმას, რომ ამას ვეძახით გადაუწყვეტელს იდეაში, რომ არც ერთი პარტიისკენ არ იხრება, იმიტომ რომ რაღაცა არ მოწონს. Სოციალ პოლიტიკოში აუმჩევლის შეხედულებები და მოთხოვნილებები, რომ ესე ტრაქტატის სახეს ჩამოვაყალიბოთ, სოციალ პოლიტიკოში ამ მოთხოვნებს ვერ ჩავდებთ. ნინო, ჩვენ აი ესეთი ზედმეტად ფანტასმაგორიული მოთხოვნილებები გვაქვს სოციალ პოლიტიკოში ვერ ჩერდება. თავის დროზე ნაციონალური მოძრაობა იყო მოთხოვნილებითი გმირი და გამოჩნდა და წავიდა წარმატებულად. ქართული ოცნება ნაკლებად მაგრამ თლიანობაში აი ეს ბიძინა ივანიშვილის იყო მოთხოვნილების პერსონაჟი, მოთხოვნილებითი პერსონაჟი და ამიტომაც ჰქონდა. დღეს რა უნდა ამომრჩევლის აი ამ ნაწილს, ვინც არ თუ ჯამში არც არავის თქვა ხარდაჭერას არ გამოხატავს, ეს ამომრჩეველმაც არის ის რა უნდა. ჩვენ გვინდა რაღაცა სუპერმენი, მითი, რაც ამერიკაში თავის დროზე შეიქმნა, რომელიც იყო ზე ადამიანი, არამიწიერი არსება საერთოდ და ამომრჩეველმა არის ის რა სითხოს პარტიებისგან? პარტიებისგან რა სითხოს არის ის ამომრჩეველმა ის თვითონ რა სჭირდება როგორც მოქალაქეს, მაგრამ რას ითხოს პოლიტიკურ სუბიექტებისგან? და რამდენად რეალურია, რომ ცოცხალ პოლიტიკურ სუბიექტში ჩაждდეს მისი მოთხოვნილებები? აი ეს ამომრჩეველმა არის ის. ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვიცით რა გვინდა. აი მაღაზიაში შედიხარ და არ იცი რა იყო. როგორი კითხვა იყო ამ კვლევაში, მოდი კიდევ ამ ბლოკშიც გავიმეორებ, რომ ეს კვლევა აი რა იმ ჩაატარა ამერიკის საერთაშორისო განვითარების აგენტოს ფინანსური მხარდაჭერით 2-დან 4 ივლისის ჩათვლით პერიოდში, აი რა ის კვლევისა და გამოკითხვის ცენტრის სახელით. დოქტორ მარასა ალიკაუსკენემ ჩაატარა ის საველე სამუშაოები კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტმა ჩაატარა მონაცემები. შეგროვდა სახში ჩატარებული პირისპირ ინტერვიუს გზით ჩერჩეულ იქნა 1500 საარჩევნო ხმისუფლების მქონე რესპონდენტი, რომელთა ასაკი 18 წელზე მეტია და მონაწემები შეწონილი იქნა ასაკის ქესის რეგიონის და დასახლებული პუნქტის ზომის მიხედვით, ცდომილება პლუს მინუს 2%. ახლა გადავიდეთ შედეგებზე. ჩავაბულბულე რაღაც მანტრასავით და აი ყურეთ, ეკითხებიან ასეთ რამეს, რა იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი თქვენი, რაც გადაწყვეტს ვის მისცეთ ხმა. პარტია პასუხობს 18%, პარტია და კანდიდატის პლატფორმა ან პროგრამა პასუხობს 18%, კანდიდატი პასუხობს 21%. პარტიისა და კანდიდატის პლატფორმა ან პროგრამა პასუხობს 22%, პარტიისა და კანდიდატის დაპირებებით 13% და 0.7%-მა არ იცის. ანუ რას გვეუბნება ეს? 22% ამბობს დაპირებები. ნინო, ზოგადად რას ამბობს ამომრჩეველი ერთია და რას ფიქრობს მე? ვარა 13% ამბობს დაპირებები და 22% ამბობს რომ პლატფორმა ან პროგრამა. ანუ რატო გეუბნები, რას ფიქრობს პასუხის გამცემი და რას პასუხს აცლებს ეს სხვადასხვა? Ну, შეიძლება სინამდვილეში სულ წაიკითხოს პლატფორმა და პროგრამა, ხო? ხო, სოციოლოგიაში არსებობს ასეთი რაღაცა, რომ აი ამგვარი პასუხების დამუშავების შუალედური მეთოდი და ბევრი მეთოდი არსებობს იქ. იმიტომ რომ მიუხედავად იმის, ადამიანი რას აძლევს, აი ყოფილა ესე შეკითხვებს, რაც ერთი და იგივე შეკითხვა სხვადასხვა ფორმით ყოფილა დასმული და ურთიერთსაწინააღმდეგო პასუხი გაუწია ამჩეველს, მოპასუხეს ასე ინტერვიუერს. ამიტომაც ახლა ამაზე მე მაგალითად მეცნება, რატო იცი ამჩევლმა იცის, რომ უნდა თქვას, რომ პლატფორმა და პროგრამა მნიშვნელოვანი. ამიტომ პასუხი სინამდვილეში ძალიანაც ეზარება წაკითხვა. აი მაგალითად ასეპტესტს ხარ თუ არა ფსიქოლოგიურად მდგრადი და გინდა გამოგივიდეს პასუხი, რომ ფსიქოლოგიურად მდგრადი ხარ და არის შეკითხვა, გეშლება თუ არა ნერვები ადვილად, რას უპასუხებ? არა. მორჩა. ანუ ადამიანი არის. არა, თუმცა შეიძლება გულწრფელადაც უპასუხო, რომ მეშლება. თუ შენ მიზანდასახული გაქვს და ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ადამიანები ვარ და პოზიორობთ იქაც კი, სადაც შეიძლება ანონიმურად რჩება ჩვენი ადგილი. გესმის? ამიტომაც პლატფორმა, აბა დავდგეთ და იგივე, რა ქვია, პასუხის გამცემებს კითხოთ, რა არის პლატფორმა, რა არის პროგრამა და საერთო ჯამში ძალიან ხშირად პროგრამის არსი რა არის? აუნჩეველი ძალიან იმედებს სამყაროს ხომ. პროგრამაში შედეგი ყველას პარტიას აქვს ერთი და იგივე გამიზნული. მაგალითად ეს არის კარგი სოფლიონმა პირობითად კარგი ეკონომიკა, უსაფრთხოება, ჯანდაცვა, ანუ რა. როგორ აპირებს ამის მიღწევას? როგორ აპირებს ამაზე მოქმედებს პლატფორმა? მე მარცხენე სხვა გზით აპირებს მისვლას, მე მარჯვენა სტანდრი და ასე შემდეგ. ამიტომ ასეთი პასუხებით იმით ურთიერთწინააღმდეგობრივი. აი ნახეთ რას ამბობენ კითხვაზე
პარტიის წინასარჩენო პროგრამის რომელი ნაწილი განსაზღვრავს ყველაზე მეტად თქვენი ხმის მიცემას მომავალ საპარლამენტო არჩევნებში, ახლა თარგმნიშემებურად. ხო. გზადაგზა. და ესე იგი პირველი 62 პასუხი იყო დასაშვები და აქედან გამომდინარე მეტია ვიდრე 100% ჯამი, მაგრამ 62% ეს ეკონომიკური პოლიტიკა. ანუ ამ კვლევაში სულ ჩანს, რომ მთავარი პრობლემა ჩვენ საზოგადოების არის ეკონომიკა, ეკონომიკური პრობლემების მოგვარება, უმუშევრობა, ჯანდაცვა, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი. მე არის აი ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის პოლიტიკა 48%, საგარეო პოლიტიკა 15%, სასამართლო რეფორმის ხედვა არის 12%, განათლების პოლიტიკა 12%. გარემოს დაცვის პოლიტიკა 3% და სოფლის მეურნეობის პროგრამა 1%. ესე პასუხი არც ის 3%-მა უპასუხო. ეს არის. ანუ ეკონომიკა რო არის დღეს ძალიან მთავარი პრობლემა, ეს იკვეთება სხვადასხვა პასუხებში, სხვადასხვა ფორმებში. კი, მაგრამ როცა ახლა ის გადავიტანო წინასაარჩევნო შეხედულებებში, ეკონომიკა რო არის პრობლემა, როგორ ახდენს იმის გაზომვას პოლიტიკური სუბიექტით და პროგრამით ამომრჩეველი, რაზედაც ამბიცია აქვს, რომ ის ამით იზომავს, ხო? წინაშე კითხვაში თქვა, რომ მეო პროგრამით და პლატფორმითო ვარკვევო, ეკონომიკა არის პრობლემაო, პოლიტიკური იდეოლოგიით და პროგრამით ვარკვევო და ისე ვაძლევ ხმასო. ესე ხო შეიკრა ეგ შეკითხების პასუხები. ახლა ეს დაისვი აქ 20 წელს გამოსტილი პოლიტიკოსები და თუ ეგ ისინი რა ქვია ცნებები მაგ სამი რაც მე დავასახელე კვალიფიციურად გიპასუხო საინახავ რა არათუ საშუალო სტატისტიკურმა ამომრჩეველმა. არა, ეს არის რა, ჩვენ სიტყვა მოდი ძალიან აგდებით, ნუ ულაპარაკეთ. არა, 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 მაგაზე არ არის. მათ უნდათ რომ ეკონომიკა იყოს უკეთეს მდგომარეობაში, რომელი პარტია არეთქვის რომ ეკონომიკას შევქმნით უკეთეს. ანუ მათ უნდათ რას ნიშნავს ეკონომიკის უკეთესი მდგომარეობა, რომ მეტი ბიზნესი მუშაობს, მეტი მშპ არის მეტი, ხო? და მე უფრო მაღალია შემოსავალი ადამიანების, უფრო მაღალია მათი ხელფასი, დასაქმების პროცენტი უფრო მაღალია, უმუშევრობა ნაკლებია და ქვეყანა უფრო მდიდარია, ამას ნიშნავს, ხო? ეკონომიკის წინსვლა. კი ბატონო, მაგრამ რომელი პარტია არ თავაზობს ამას? აბარაქნან. ხო, მაგასო, კრიტიკული ანალიზი. სწორედ ეკონომიკაზე დებატები ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო უნდა იყოს, თუმცა დარწმუნებული ვარ, ყველაზე დაბალი რეიტინგი ექნება, რომ გავაკეთოთ ეკონომიკაზე დებატები. ყველაზე დაბალი რეიტინგი მეც ყოველს ჰქონდა ეკონომიკის თემებზე, სადაც თანაც კვალიფიციური სტუმრები თუ მყავდა. თუ მყავდა ორი მოპა ეკრე მოჩხუბარი, კი დებატებს ექნება აუცილებლად ყველაზე დაბალი რეიტინგი. ხო, იმიტომ რომ ამ ისი სტომა ჩვენც მაგალითად ახლა ამდენ წელია გერმანიის ჩემ დარგში, მაგრამ ეკონომიკური განათლება მინიმალური მაქვს, აი მხოლოდ იმ დონეზე რაც პოლიტიკური შეიძლება გავაანალიზო, მაგრამ ეს არის ჩვენ პრობლემა, ჩვენ პრობლემებს ვამბობთ, მაგრამ ამ პრობლემებს მოგვარებას კვირდება ყველა. და ამათ შორის გამიჯნას რა პრინციპით ვახდენთ, იგულაცფელები არა ვართ. ზოგიერთი ისეთი პარტია იღებს, ზოგს პროგრამა საერთოდ არ აქვს და პროგრამას აგერ დავშვებით მე, შენ, ჩვენი ორი ოპერატორი აგერ და ორ დღეში დავდებ ჩვენი პროგრამას, სადაც ადგზელებია პროგრამის გაზომები, როგორც ზითიც პროგრამა იზომება. მოდი პერსონებზე ვილაპარაკოთ და პარტიებზე ვილაპარაკოთ, არ გვაქვს ბევრი დრო და დავასრულოთ, მაგრამ ამიტომ მოდი პერსონებზე არის ძალიან საინტერესო. კითხვა იყო ასე დასმული. ჩვენ წაგიკითხავთ სახელებს და გვარებს ქართველი პოლიტიკოსების, საჯარო ფიგურების და სასულიერო ფიგურების, აი ეს ერთად გააზავეს და როგორც ჩვენ წაუკითხეს კვარი და ფაბრიკ ტიპები რა. გითხარით აზრი თქვენ შესახებ. Ну, პირველ ადგილზე პატრიარქი აღმოჩნდა 99 დადებითი შეფასებით და უარყოფით შეფასება არის 6%. და ну, არ ვიცი პასუხი არის 5%. ამირან გამყრელიძე არის მეორე ადგილზე. 74 დადებითი და 17 არის უარყოფითი შეფასება. გახარი არის 63% მესამე ადგილზე და უარყოფითი აქვს 31. კახა კალაძე არის 57% მეოთხე ადგილზე და 27% აქვს უარყოფითი. დავით ბაქრაძე, ნუ 53% რეიტინგი ტრადიციულად მაღალ რეიტინგული ყოს ბატონი დავითი და უარყოფითი არის 40% და შალვანა თელაშვილი 40% უარყოფითი 52% უბრალოდ უარყოფითი 51. აი მე მოდის ხოლმე ბიძინა ივანიშვილი.
აქტუალურად განშილის ქვევით 41% აქვს მას დადებითი შეფასება და 51 აქვს უარყოფითი შეფასება. ნინო, ეს შეფასება. მე მოდიან გიორგი ვაშაძე, დავით უსუფაშვილი, ნიკა მელია, ალე კოელისაშვილი, არჩილ თალაკვაძე, გიგი უგულავა და შემდეგ და შემდეგ ქვევით მოდის სალომე ზურაბიშვილს 32% აქვს დადებითი და 62% აქვს უარყოფითი შეფასება. აქტუალობის და მნიშვნელობის მიხედვით არის ადამიანთა შეფასება. აღარ არის ივანიშვილი აქტუალური. ვანიშვილი ყოველთვის აკეთებს რა ამ წუთში აქტუალური არ იყოს და გასაგებია, მაგრამ არჩევნები მოდის და თუ ის არც აქტუალურია და არც არავის აქვს და არც არავის მოსწონს, მაშინ ქართული ოცნება რითი იმართება არჩევნებში? არა, მაინც ის მინე შეხედე თაროზე რაც დევს, ანუ წინა თაროზე იმას ვაფასებთ. მე სინამდვილეში რაც არის მნიშვნელოვანი იმაზე ვაკეთებ ყურადღების გამახვილებას. ანუ ამ შემთხვევაში ლაპარაკია იმაზე, რომ ამ წუთში ბოლო პერიოდში ამირან გამყრელზე. ყველაზე აქტუალური ტიპი ბოლო პერიოდში არის ამირან გამყრელზე, კოვიდიდან გამომდინარე, ლოგიკურია. გესმის? და რადგან ამ ყველაფერს ჩვენ ასე თუ ისე გავიარეთ ამ წუთამდე, ვთქვათ, შესაბამისად მისი დადებით რეიტინგი მაღალია. ამ ყველაფერში რადგან აქტუალური და მნიშვნელო მარტო აქტუალური არ არის სიტუაცია, აი გიორგი ვაშაძე ძალიან აქტიურია, მაგრამ ის მისი მნიშვნელობა არ არის საკმარის სამისოდ, რომ ან გინა დადებითი რეიტინგი მაღალი. გრიგოლ ვაშაძეს აქვს 51% და გიორგი ვაშაძეს 40%. პრინციპში ივანიშვილის ტოლი რეიტინგი აქვს გრიგოლ ვაშაძეს. ანუ გამოდის ივანიშვილი რასაც ცდილობს ახლა, ის გამოდის, ის ცდილობს, რომ იყოს უფრო მეორე ხარისხოვანი. კარგი, თუმცა ამით არ ვიცი რამდენად გავა არჩევნებზე და რამდენად მოიგებს. არა, ჩათვალე რომ ამ ყველაფერს არჩევნების სადმი დამოკიდებულება არ აქვს. ერთი ანინო ჩემი დამოკიდებულება პერსონალურად და მეორე საარჩევნო დამოკიდებულებაზე ველაპარაკოთ. 33% აქვს ქართულ ოცნებას, კვირას რომ არჩევნები ჩატარდებოდეს იყო ასეთი კითხვა. 23 ისევ დავკარგე ეს ფურცელი, წინაზე ბევრი ვეძებები იპოვეთ, ხა ისევ დავკარგე, მაგრამ ხო, ვნახავ და წავიკითხავ, ანუ 16% ნაციონალური მოძრაობა, შემდეგ უკვე 5 არის ევროპული საქართველო, მოდი არ მინდა რომ შემეშალოს, მოდი ისევ მოძებნი და წავიკითხავ, იმდენი ვატრიალე ეს ფურცლები წინ დავკანო და მეკარგა. ყოველ შემთხვევაში მოდი ჯერ ქართულ ოცნებაზე ვკითხავ, რა ზუსტად გვახსოვს. შეიძლება თუ არა 33% გახდეს 51 და მეტი. 33% შეიძლება გახდეს 51, მაგრამ ზოგადად ამ პროცენტებს გეტყვი იმას, რომ ეს შეფასებები არის ამ პოლიტიკური სუბიექტების, ასე ვთქვათ, დაინტერესებული ხარეების ზოგადი მაჩვენებელი. ეს რას ნიშნავს? რომ ხელისუფლებით დაინტერესებული, ხელისუფლების გრადობით დაინტერესებული არ დაახლოებით აი ეს მაჩვენებელი, მას შემდეგ ნაციონალური მოძრაობა მოძდევს და ასე შემდეგ. 16% ნაციონალური მოძრაობა, 5% ევროპული საქართველო. ასე შემდეგ, ხო, როგორც გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი 3%, ალი პატრიოტალიან 3%, მათი ზეგავლენის დონეებია 2, სამოქალაქო მოძრაობა 2, ლელო 2, გირჩი 2. და ნუ მე თითო პროცენტი და 17 და 11% რომლებსაც ჯერ არ აქვთ გადაანო, არ ვიცი და უარი პასუხზე. 28% გვაქვს თავისუფალი. ეგ 28% თავისუფალი არა გვაქვს, არ გვაქვს. ეს 28% გაუშვა უკვე პოლიტიკურმა სპექტრმა. ჩათვალონ რომ აღარა. საით გაუშვა უკაცრავად არა. გაუშვა ხელიდან. 100% ხო უნდა შედგეს და 100% რომ შედგეს ის არა, არა, საარჩევნო სისტემა მაგის სოციოლოგიური კლასისგან განსხვავებით სხვანაირად ანგარიშდება. ის დანარჩენი აირეკლება, ვინც მივადახმას მისცემს. ის აუცილებელი კი არა, რომ 100 მოცულობა მთლიანად შევსებული იყოს იმის რა ქვია, გადაწყვეტილების მიღები. ვინც მიიღებს გადაწყვეტილებას, ის შეავსებს ყველა სხვა დანარჩენს. არა, არა, აქ არის, მე მგონი მიმსვლელებიდან არის ეს გაკეთებული. აქედან ჯერ არიცის ვიღაცე 17%-მა ჯერ არიცის და 11%-მა უარი თქვა პასუხზე. ანუ ესენი მიდიან უბრალოდ ჯერ არიციან, ვისაც არის ხო გეონები ზეგავლენის დონეების მიხედვით. ქართულოცნების ზეგავლენა, როგორც არის ბუნებრივი ხელისუფლება არის და ეს შეიძლება 58%-ად იქცეს თავისუფლად, იმიტომ რომ მათ შორის მას აქვს სამაჟორიტარო, ანუ მაჟორიტარები შეიძლება იქცეს, მაშინ უკაცრავად, მაშინ ყველა მაჟორიტარი უნდა მოიგოს და მაინც არ ყოფნის. არის, მისმენა, აქ არის ორი ვერსია, რაც შეიძლება განვიხილოთ. ერთი, რომ საპარლამენტო უმრავლესობა მაინც შეადგინოს, აღარ პირდაპირ სხვა არიეკლება მონაცემებში. და ადამიან რომელიც მივა საარჩევნო ყუთთან არ ნიშნავს, რომ იმას მისცემს ხვას, ვინც აქ ზოგად შტაბეშტილებებში დაასახელა. ძალიან დიდი განსხვავებაა ჩვენს შემთხვევაში ხშირად, მე ვინ მომწონს და ვის ვაძლევ ხმას. და ვის ვაძლევ ხმას, ხო? ამიტომაც ერთი ეგ ფაქტორი არის, რომ შეიძლება აი ეს მივიდნენ და მაინც სტანდარტულად მისცენ განაწილო ხმები სტანდარტულად. ეს არჩევნები, მოდი ბოლოს კითხავ და დავასრულოთ, იქნება რაღაცა სტანდარტული არჩევნები. კი.
ეს არ იქნება ხელისუფლების შეცვლის არჩევნები, როდესაც აქტივობა არის ხოლმე ძალიან მაღალი და 8 წელიწადში ერთხელ, როდესაც ნებისმიერი ხელისუფლება ბეზრდებათ ადამიანებს, ყოველ შემთხვევაში საქართველოში. მე ასეთ პერსპექტივას ვერ ხედავ. პირიქით ფიქრობ, რომ საკმაოდ რუტინა ტიპის არჩევნები იქნება და ქართული ოცნება ან მოვა საპარლამენტო უმრავლესობის სახით, ან დომინანტი ჯგუფის. დომინანტი ჯგუფი ნიშნავს იმას, რომ საპარლამენტო უმრავლესობა არ ექნება, მაგრამ ეყოლება ადამიანები პარლამენტში, სხვა პარტიებში, ოპოზიციაში, რომელთანაც ისინი მაინც შევლენ გარკვეულ გარიგებაში. მაგალითად ვინ? პატრიოტთა ალიანსი. პატრიოტთა ალიანსი. რომელთან დაჯგუფება ქართული ოცნებისთვის ახლა შეიძლება ძალიან საშიში იყოს იმ კონტექსტში, რომ ის დასავლეთში ბიძინა ივანიშვილს უკვე რუს ოლიგარქს ეძახიან. კი ბატონო, მაგრამ მაინც ახლა და პატრიოტთა ალიანსთან ოფიციალური კონტრაქტის გაფორმება ივანიშვილისთვის, რომელსაც აქვს მუდმივი კომუნიკაცია პატრიოტთა ალიანსთან და მათთან, მათ აფინანსებს კიდევაც, ამას ოცნების მომხრეები ამბობენ ხოლმე, რომ აი ბიძინა აფინანსებს. ოფიციალური კონტრაქტი არ შეგდება მისთვის, არ საჭირო ხმების კოალიციაში ვერ შევლენ, ეგრემ არ კოალიციაში არ შევლენ. რანაირად აქარი ლაპარაკი თუ ვერ შედგება უმრავლესობა, უბრალოდ გარკვეული გადაწყვეტილებები რო იყოს მიღებული კოალიციაში პირველ რიგში მაგ მონაცემების მიხედვით ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოს თავ უნდა შევიდეს. ბიძა ივანიშვილი? ეგრე გამოდის მაგ მონაცემებით. ხო, აი ეს ჯგუფები არაპირებენ, არავინ არაპირებს შესხო ბიძა ივანიშვილი. ხო, არა, მაგ მონაცემების მიხედვით ყველაზე უფრო შედარებით მაღალ რეიტინგული, ასე ვთქვათ, რაოდენობა ვისაც აქვს, ისინი უნდა შევიდნენ კოალიციაში, მაგრამ თუ ის საპარლამენტო უმრავლესობას ვერ მიიღებს, მათ შორის რატო გირჩევთ ყოველთვის ამბობენ, რომ თუ იქნება მათთვის მისაღები წინადადება, მათ არ აქვთ გამოკვეთილი პოზიცია და თუ ეს წინადადება ხელისუფლებას ექნება, ხელისუფლებას ვინც მოგცემსო იმას. ხო, მაგას ვაბანო, ითანაშრომლებს. მე მგონი გირჩევთ შეიცვალა პოზიცია და ივანიშვილთან დაკავშირებით ბოლოთოებს ძალიან შეიცვალა. წინასაარჩევნო პერიოდში შეცვლილი პოზიცია. თუნდაც საერთაშორისო კონტექსტიდან გამომდინარე. წინასაარჩევნო პერიოდში შეცვლილი პოზიცია საპარლამენტო მუშაობის დროს პოზიციებთან პირდაპირ შეიარეს. როგორ ფიქრობ, ივანიშვილმა თუ ვერ აიღო უმრავლესობა, იგივე ეფექტი არ იქნება, რაც ივანიშვილი სააკაშვილს დაემართა 2012 წელს, როდესაც გაქვს ძალაუფლების ისეთი ფორმა და ფლობ მართლობის ისეთი ფორმა და ამკვიდრე, რომ განუყოფელია, აი აბსოლუტურია. შემდეგ უკვე ის ვეღარ ტრანსფორმირდება დემოკრატიულ მართლობაში და ყველაფერს კარგავ. იგივე არ დაემართება ივანიშვილს. ამ წუთში ჩვენ დემოკრატიულ მართლობას კი არ დავკარგავ, ჩვენ ეს არ გაგვაჩნია, ეგ ერთი. ანუ არ მე იმას გეუბნებით, რომ ეს აბსოლუტური მართლობა და ძალაუფლება მერე ვეღარ ტრანსფორმირდება დემოკრატიულ, მაგრამ თუმან შექმნა თუნდაც მართლობაში და აი თუნდაც რაღაცა ტიპის გარიგებები, ვთქვათ, კოალიციური მთავრობა ოპოზიციას ამის უნარი ამ ტიპის მართლობებს უბრალოდ აღარ აქვს ხოლმე. თუ შექმნა ილუზია, მაგრამ ძალაუფლების, აი გეუბნები, თუ შევიდა ის დომინანტური ჯგუფის, ყველა იყიდა და უშოთ ყველა დომინანტურ ფოთაშორის ის ფიქრობს, ასე დომინანტური ჯგუფის სახით შემდეგ მოელაპარაკება ვიღაცა საპარლამენტო უმრავლესობის ფორმით თუ ვერ შევიდა, მაგრამ შევიდა დომინანტურად, ანუ დააკლდება ხოლმე ხმები გადაწყვეტილების მისაღებად და ეს ხმები ხანდახან ერთ პარტიასთან გარიგებით, მეორესთან, მესამესთან და ასე შემდეგ როგორღაც მიიღო. შეიძლება კოალიციაში ხელისუფლებაში შევიდნენ ხმებიც, მაგრამ ძალაუფლების ცენტრი მაინც იყოს ივანიშვილი, ანუ ის კარნახობდეს იმ ხმებსაც, რომელიც დასავლეთ, რომელიც, რომელსაც ამერიკა ჩვენ თავად მოკავშირე უწოდებს. ჩვენთან ოპოზიცია აღიარებს, რომელსაც 15% რომლის გამოც და არადემოკრატიულ მართლობის გამო დააყადაღა, კიდევ საზოგადოებაში რა გაყინა კავშირი მოყვა მას, ვინმე გამოვარდა. არა, არა, ჩვენი ფული თქვენი ვარგისობის. არა, ჩვენ ვიცით სისტემა როგორ მუშაობს, ხო? კი, მაგრამ შედა წინამდებობა არა, როდესაც გეძახის რუს ოლიგარქს, იქ არ არის ბევრი დარჩენილი საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტი რამდენი პროცენტია აირაში? 15. როცა ეკონომიკა 51. საგარეო პოლიტიკა. საგარეო პოლიტიკა შესაძლოა, შესაძლოა, იმიტომ რომ ბევრი თulis აქ, ბევრი თulis რომ პროდასალურ კურსზე მხრობა და როგორც ჩანს თulis რომ პროდასალური კურსი აქვს ქვეყანაში. ან ხომ არ გახდა ზოგიერთ შემთხვევაში მოქალაქე გულგრილი ამის მიმართ? არა, არა, ეს არის კითხება ამ კვლევაში, აქ უფრო ის იკითხება, რომ თითქოს გვაქვს პროდასალური კურსი არჩეული და ივანიშვილს თუ გვაქვს არჩეული, ნინო, ეს ურთიერთწინამდებობრივი ცნებებია. თუ გვაქვს არჩეული, მაშინ რუსი ოლიგარქი რუსული პოლიტიკით როგორ არის? თუ ესე იგი არ გვაქვს არჩეული, ან ხალხს გვაქვს არჩეული და ხელისუფლებას არა. არჩეული და ხელისუფლებას არა, ასე ასე გამოდის. მაშინ აი ეს დისონანსი რაში აისახება? ჩვენ რო ერთს ფიქრობთ და ხელისუფლება მეორეს აკეთებს, აისახება სადმე? ესე იგი ჩვენი არჩევანიც არ გამოდის ამ ხრივ. ესე იგი ჩვენ გულგრილები ვართ, ან ჩვენ კი ვართ
არჩევანი კი გავაკეთეთ დასავლური კურსის, მაგრამ რაღაც უმეჩი საკმარისად მნიშვნელოვანი, პრიორიტეტული, არ ამიტომ გულგრილად უყურებთ, იმიტომ რომ არ გავდივართ და ყოველ ჯერზე არ პრობლემების ნუსხაში არ წერია საგარეო კურსი, იმიტომ რომ ღიად და ოფიციალურად ამ ხელისუფლებას არ შეუცვლია საგარეო კურსი. და იქ, რა თქმა უნდა, არის ტენდენციები, დინებები, დეკლარირებული პოზიციის მიხედვით არ შეუცვლია, თუმცა არის ეჭვები. თუ სრულად ბიძინა ივანიშვილი არის ეჭვები კი არა და კურსის შესახებ შეიძლება გაჩნდეს ეჭვები და პერსონალურად ბიძინა ივანიშვილს რომ ეძახიან რუს ოლიგარს ეს არ ნიშნავს საბედნიეროდ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებას. ამ შემთხვევაში ვაწერი როცა ხელისუფლებაში აქ ქვეყნის არჩევანს განსაზღვრავს ხელისუფლება. მე და შენ შეიძლება პოზიციებით განსაზღვროთ, მაგრამ 8 წელი როდესაც პარტია ხელისუფლებაში ქვეყნის რეალურ არჩევანს მარტო ხელისუფლება განსაზღვრავს. დახმარება უკვე გაგვიყინეს, ხო, მაგრამ 15% არ არის, ხო, და სხვა თვის ისიც საკითხავია, მე მაგალითად მიმაჩნია რომ ეს უფრო საერთო რატო პერსონიფიცირებული არისო ბიძინა ივანიშვილს ეს ალბათ აქამდეც მივალთ. უნდა დავასრულოთ, ძალიან გადავაცილეთ ჩვენ დროს, ძალიან გადავაცილეთ დროს. არჩილ გამზარდია იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.